Salma Bitetershem Tabari Samze Meketi Wajandira Zevar. Ragahta Tormet Itlis Gogunas Garda Tolebis Mizezi, Gamuze Baskhadas Khaversia Zemushaus, Bavshis Khedari Expertizis Biurudan, Ukesah Shigada Asones. Garda Tolebis Opitial Uri Mizezi Expertizamuda Dadginus, Umzimesi Tragedis Det Alepsixeneben, Mozardis Ojahis Eurebi, Gogunas Babu Ambobsrom Bavshi, Deide Sultan Ertati Osaseir Not Gasuli. Natesavi Sakshi Adre Dabrunda Mishemdek Tormet Itlis Gogunas Sandak of Shireba Stiloben, Tumsa Isat Eleponozars. Arpasohopta. Gogunas, romelsac ojahi randomime saatis ganmalobashi ezebda, ert-ert skverši gardatsvlili nakhes. Gamozeba ganzra khvalobis mukhlit aghizra. Deidashvilebi chamovidne 9 saatse, itamashes kaisegnes ga ert-erti uprosi amobrunda. Es patara, romelis dagvequpa darcha წავიდა ძვე და არტყა რაღაცას ჩიპს ჭამდა თუ რაღაცა და მუნდა წამოსულიყო გზაზე იქედა. Mere ru upe dabvianda da upe bavshi agarari agarari mets damizaxes chemadam damizaxa chamovedit vezebt bavshi arsadarari nu sadgas 3 saatamde vezebit militsia gamo politsia gamovizaxet gamovizaxet kriminalistebi es sastrapo movidnen da shemdeg davarda khma nakhet nakhet gagvikharda ro natsotskhali da turme nakhes avari khonda ra me ver shevkhede Chalur Jeba, Arvice Pirši, Mica Kondao, da, Duži Kondao, Taheuli Kondao, da, este criminalist, este neubnevaro, Ekimiro Amutsmeb, da, Imdroso, Nuge Arario, Titkos, este neubnevaro, Caladoba Arari, Titkos, Egle Mara, Čo telefoni Gakra, Bavši Gaiguda, Čanteli, Džansa Ribavši, da, Visuento, Džansa Ribavši, da, Aranairi problema, nu, Hošeizleban, Naravac, psihicuri da, Aranairi. Sau se vede jamteli băuși, avem de vitra, unde gădmu așvenum, mașiari. Samhara ulisco, da, criminale vira, situia, rogorit cu el, am niște lobar. Medina, ca virele, ca virele, ca mă uihate de băuși, avem urodnai. Vișoalet, vigați am să strapoși tare, că tot tare, că s-a nam să strapo mă uide de patrulii mă uide, și am dec să strapo de ucă, da, de dehani, una nacta, Oba, am și eu, când am gămare. Te rase am bobe, era metazie nebebe hoara. Ar zgara pe le arucim. Mero dirit, mă vedi, tu to mi kit hes telefon sto, i povi to milicia și cea bare, to da, upovi a tis telefon. Au și telefoni. Ho, sa ca i cu cedari, i cu i cu i telefoni. Kahakaladze rusul ritorica sarculis, cartul iocnebis generalurim divanit, elei mediseter și gagatemul tavisi vegan schadebeps azusteps, ta uprometi agresii tajgareb sahelis uplebog zamileps, isevi meorepsom, da saulet sa cartulos omši čartua da saham se pogada trealeba surs. Tbilisis meri argamuric hapsom, sa cartulom candidati statusi vermigos, da kithuis nișnis kojak eneps, recomandacie bișesulebasac. Tatia tsotsonava čagurteba pirdap ireterši, gismentat. Im cuagnis martuali partiis lideri da dedakalakis meri, romlis teritoriebits okupirebuli aris. Rusetis mier dres gvimtkitsebda rom dasavletit stilobs chveni cuagnistvis suverenitetis tsartmevas da sakartvelos damonebas. Dres asave Kahakaladze saubrobda im dasavlel partnerebze soret romelta zalian didi tsvrili aris imashi rom sakartvelo amdromde movida da ase tu ise umklavdeba rusul hibridul oms da rusul agresias. Chven vechadet rom Kahakaladzesvis dagvesva iseti kitkvebi romelsats ma სახელის უფლებო მედიის ეთერში არუსვამენ და საზოგადოებაში არსებობს არაერთი კითხვა მართველი პარტიის მიმართ რა შეთქმულების თეორიებზე საუბრობენ საერთოდ ვინ ცდილობს საქართველოს ომში ჩართვას კონკრეტულად ბუნებრივია ჩვენ ყველა კითხვა დავსვით თუმცა კახაკალაძე იმეორებდა მხოლოდ და მხოლოდ დაზეპირებულ გზავნილებს რომელიც როგორ ჩანს მართველი პარტიის ოფისში შეთანხმდა როდესაც ხდება საუბარი თუნდაც ომის ჩართვაზე. Აი, ვინ გთხოვთ ომში ჩართვა? დასავლელი პარტნიორები კონკრეტულად რომ გთხოვთ? არა, მოვიძიოთ, არა, ბატონ კახა, თქვენ ხართო თბილისის მერი და როდესაც განცხადებას აკეთებთ, რომ ომში ჩართვა სურს დასავლეთს, უნდა განგვიმარტოთ. ამასთან დაკავშირებით, ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დღესაც გრძელდება ეს მოწოდებები, მნიშვნელოვანია ჩვენ შევინარჩუნოთ ღირსება. მნიშვნელოვანია ღირსებას და სუვერენიტეტს დასავლეთი გვართ მოგო და ჩვენი სუვერენიტეტი და გადავდგეთ, ვისაც ქვა შეიძლება ჩვენ გავსურვილი ბატონო კახა, დასავლეთი გვართ მოს სუვერენიტეტს თუ რუსეთი გვართ? თქვენ შეგიძლიათ ასე იმოქმედოთ. მონობას ვინ გთხოვს ბატონო? მონობა
ar varga arabis mimart. Arț rusebis mimart, arț europelebis mimart, arț americelebis mimart. Gamodiodon, pirta pir sa ubrobden. Ho, amazero, și ele sa amakos ihoso. Romeligața pehnis agentoba. Ce am tu smi u rebelie? Ui sa caux, imi surului rom, salperze idgezda, salperze gagzelos, damoki de buleba, da, mono, ba, es mati gada sa spati. Ilizram da sa leti omši ce treba stilops kvehnis, magalita de sa aristuara rusuli narativi. Narativi aris, nahet, realuba, tu ești ghizliat, nahut, canscot, ho, marti, ia. Tu ești salavio, virob, erti da iki u examnele sau. Salavio, sa tu taru. Arde un herhule, bat batonok. Nahet, am kvehanaši. Am kvehanaši. Am kvehanaši. Vinț, rusul propaganda satarev, sta visat rusul isak meu ketevia. E sa hartu tu ești. Upleba da Bidzina Ivanishulis konebas saptxe ar daemkros. Iso, ჩვენ ღირსებით ვინ ევროკავშირში და არა არც ალფერზე და არც ამთვალი და არც ალი ხელით, არამედ სუვერენიტეტ შენარჩუნებული ღირსეული სახელმწიფო უნდა შევიდეთ ევროკავშირში. ასეთი ჭირდება ყველგან და არავის არ ჭირდება მონური სტატუსით. ქართული ოცნება არის გადასული პირდაპირ ანტიდასავლური პროპაგანდის ტირაჟირებაზე და ფაქტიურად ისინი ცდილობენ რომ დააშანტაჟონ ევროკავშირი. ანუ რა იყო კალაძის გზავნილი, რომ ჩვენ ვიმსახურებთ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს, მაგრამ თუ არ მოგვცემენ, არ მოგვცემენ, იმიტომ რომ ევროკავშირს სულ ქვეყანაში არეულობა და ხელისუფლების შეცვლა და ამას ემატება, რა თქმა უნდა, მეორე გზავნილი, რომელიც მათ მუდმივად აქვს, რაც შეეხება მეორე ფრონტის გახსნას. Ეს არის, რა თქმა უნდა, თავდასხმა რეალურად დასავლეთზე. Თუ ვინმეს უნდა საქართველოში მეორე ფრონტის გახსნა, თუ ვინმეს აქვს 20% საქართველოს ტერიტორიების ოკუპირებული და თუ ვინმე ემუქრება საქართველოს თავისუფლებას და სუვერენიტეტს, ეს არის მხოლოდ ერთადერთი ქვეყანა და ეს არის რუსეთი. სამწუხარო არის, რომ კალაძე ჩამოყალიბდა როგორც მარგარიტა სიმონიანი და ზუსტად იგივე მესიჯებს იმეორებს, რასაც იმეორებენ რუსი პროპაგანდისტები. თუ კახა კალაძეს გონია, რომ ევროპა და ევროპული ღირებულებები არის აქ მეორე ფრონტის გახსნა ან მონობა, მაშინ მას შეუძლია რომ არა მილანში და პარიზში დაისვენოს, არამედ წავიდეს კრასნოდარში, ესენტუკში და მან დაისვენოს. Îmi pirobepsi rodesat ჩვენ randomime tvaši uko velodebit Eurokomisiei sabolo pasuxs kandidati statusis minijebastan dakavshirabit khelisupleba dasavletze shetevas artsqets da rogorchans arts 12 rekomendatsiis shesrulebas apirebs. Madloba Tatia, es Tatia Tsotsonava iqo. Demarshi ase afaseb sakartvelos ragbis kavshiri petitsias datovos kaçaravam ragbis kavshiris gamgeobis tamjdomaris postim da tserils rom tsukhuls gamotkoms politikul partiul dapirispirebashi kartuli ragbis chatrebis sistemuri da mizan mimartuli mtselobis gamo. Sakartvelos ragbis kavshiri tsers rom es petitsia mat tsina agmde gamushavebuli sitruis mankanis gagrzeleba rom titkos kavshirs rusetisadmi politikuri ketil ganqoba aqs. Ქართული რაგბის გულშემატკივრები კი ვეტერანი მორაგბის უმრავლესობის დეპუტატის და ხალხის ძალის წევრის დავით კაჭარავას თანამდებობიდან გადადგომას ითხოვენ. გუგა მაისურაძე მუშაობს თემაზე და ის ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში. გისმენთ გუგა. Როგორც ჩანს, საქართველოს რაგბის კავშირს სრულიად დაავიწყდა საკუთარი სტრუქტურული მოწყობა. სტრუქტურის პრეზიდენტი, რომელიც არის ბიძინა ივანიშვილის პირადი მშენებელი, სოსო ტყემალაძე, გამგეობის თავმჯდომარე, არის ქართული ოცნებისა და ხალხის ძალის ერთ-ერთი ლიდერი დავით კაჭარავა, ხოლო გამგეობაში ასევე იმყოფებიან გივი ჭიჭინაძე, ქართული ოცნების კიდევ ერთი დეპუტატი და ირაკლი კობახიძის მამა, გია კობახიძე. ასეთია რაგბის კავშირის სტრუქტურული მოწყობა, რომელიც პრინციპში ამბობს, რომ პეტიციის შემდგენი მოქალაქეები არიან პარტიული დღის წესრიგის მქონე მოქალაქეები. Მე შევახსენებ მაყურებელს, რომ მოქალაქეებმა მას შემდეგ, რაც დავით კაჭარავამ და მისმა ძალამ რუსული კანონი დააინიშნა, მხარი დაუჭირა და შემდგომ უამრავი კომენტარი გააკეთა, შეიქმნა პეტიცია, რომ დავით კაჭარავას დაეტოვებინა რაგბის კავშირის გამგეობის თავმჯდომარეობის
თავმჯდომარეობის პოზიცია, ვინაიდან რაგბის კავშირი სრულად ფინანსდება საქართველოს ბიუჯეტიდან, რომელსაც გადასახადების გადახდელები იხდიან, სწორედ ის იყო მთავარი მოთხოვნა. Თუმცა აი ასე გამოეხმაურა რაგბის კავშირი, რომელიც თავიდან ბოლომდე ქართული ოცნების უახლოესი გარემოცვით არის დაკომპლექტებული საზოგადოების მიერ შექმნილ პეტიციას, რომელსაც ასევე რაგბის გულშემატკივრებიც კი შეუერთდნენ და საზოგადოებაში ორი ორად გაიყო აზრი დავით კაჭარავას საქმიანობასთან დაკავშირებით. თავად დავით კაჭარავასაც დაუსვით კითხვები ჩვენ ამ პეტიციასთან დაკავშირებით. Ის ამბობს, რომ ეს პეტიცია არის მხოლოდ და მხოლოდ სასაცილო პეტიცია და ნაციონალური მოძრაობის, ანუ ფაშისტების მისივე თქმით, მორიგი დეზინფორმაციის კამპანია, რადგან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ყოველთვის ცდილობდნენ, რომ ამ ქვეყანაში წარმატებულ სპორტსმენებს, როგორც ჩანს, თავისთავად წარმატებულ სპორტსმენებს ქმნის თვლის დავით კაჭარავა, ყოველთვის ებრძოდნენ. მაგალითად მოიყვანა ხვიჩა კვარაცხელია, შოთა არველაძე, შემდგომ იყო დავით კაჭარავა, რომელიც ნამდვილად საქართველოს ნაკრებისთვის ყველაზე მეტი თამაში აქვს ჩატარებული, 123 კეპი, თუმცა ის რუსული კლუბის ენისეის ლეგენდაა. Bushin randomime adamiano momtsera amerikaru ragas petitsia ikneba kalkulirebulebi da ase shemdeg tu davapurdebit chven me uqe fashistebs vetsakhi natsional mozdraobis ganshtoebas ase rotvat dres vimes sheizleba ro petitsia gauqvirdes mitumetes rom es petitsia aris mizan mimartuli kampania kartuli sportis mimart kartuli sporti bolo periodshi aris zalyan zarmatebuli imaze upro zarmatebuli tu akhamde ipo რაგშიც მოგეხსენებათ კალაგბურჩი, ფეგბურჩი, წყალბურჩი და ესენი ცდილობენ ჩვენ გვახსოვს კონკრეტული პიროვნებები, ვისაც მიადგნენ წარმატებულ სპორტსმენებს, ახლა კონკრეტული სპორტის მიმართულებები და მათ არ მოწონთ ქართული სპორტის წარმატება, იმიტომ რომ ისინი ცდილობენ იმ საქართველოს წარმატება, რომელიც დღეს ამ ხელისუფლების ხელში ხდება, როგორმე დააკნიან. Ну, მე ამაზე გავიცინები უბრალოდ. დავით კაჭარავა იყო წარმატებული სპორტსმენი, ის არის ღირსეული ადამიანი და მე უსურვებდი ჩვენ ქვეყანას, რაც შეიძლება მეტი დავით კაჭარავა, მეტი ხვიჩა კვარაცხელია, მეტი ლაშა ტალახაძე, რომელსაც თქვენ ძალიან ხშირად ლანძღავდით, უშვიერი სიტყვებით მოიხსენიებდით. მეტი შოთა არველაძე, მეტი ლევან კობიაშვილი, მეტი გიორგი ქინქლაძე ჭირდება. მეტი მიხეილ ყაველაშვილი. მორაგბეები კი, რომლებიც ღიად ემიჯნებიან საქართველოს რაგბის კავშირის მოქმედ ხელმძღვანელობას, ადამიანები, რომლებიც ჩვენ გასული წლების განმავლობაში ხედავდით, თუ როგორ აპროტესტებდნენ რაგბის კავშირში მიტაცებულ არჩევნებს და მიტაცებულ მმართველობას, ახსენებენ რაგბის კავშირის ახლანდელ მესვეურებს, რომ მათ არ აქვთ არანაირი უფლება, რომ ვინმეს პოლიტიკურობაზე ისაუბრონ, რადგან თავიდან ბოლომდე ქართული ოცნების წევრებით არის დაკომპლექტებული საქართველოს რაგბის კავშირი. ვეტერანი მორაგბეები, მათ შორის ბორჯღალოსნები, რომლებიც მოქმედი მწვრთნელები არიან და მოქმედი გუნდების წარმომადგენლები არიან, პირდაპირ ეუბნებიან სოსო ტყემალაძის ხელმძღვანელობით რაგბის კავშირს, რომ შეუძლებელია მათგან მოისმინონ ვინმეს პოლიტიკურ მიკუთვნილებაზე საუბარი, რადგან მათ სწორედ პოლიტიკური კუთვნილებით მოიგეს არჩევნები, სწორედ ქართული ოცნების და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უშუალო ჩარევით მოიგეს არჩევნები და სწორედ ძალადობრივი გზით მოიგეს არჩევნები. ამიტომ მოუწოდებენ, რომ არავის პოლიტიკურ კუთვნილებაზე არ ისაუბრონ, რადგან თავად არიან ქართული ოცნების პოლიტიკური კუთვნილებები. ეხა ადამიანი საუბრობს, რომელიც ძალადობით მოვიდა ქართულ რაგში და იქეთ გამოიყენა პარტია არჩევნების, რაგბის არჩევნების გასაყალბებლად რა. ხოდა როგორ შეიძლება ამ ადამიანის რაიმე კომენტარი სერიოზულად აღნიშნო? რომელ პარტიულობაზე საუბრობს ეს ადამიანი, როდესაც მთელი პარტია უძის რაგბის კავშირში, ხო, გამგეობაში კობახიძის მამიდან დაწყებული და გივი ჭიჭინაძე დამთავრებული, წარმოიდგინეთ, ვინც პირდაპირ ამ კანონს მხარი დაუჭირა, ხო? როგორ შეიძლება ადამიანს ახმისუნარიც არ აქვს, მე მგონი, და საუბრობს ვიღაცის პარტიულობაზე, აი ნონსენსია პირდაპირ რა. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ რუსული კანონის მიღების შემდეგ ქართული რაგბის წინააღმდეგ გავრცელდა პეტიცია, ის ქართველ ქალაქებმა მოითხოვეს საქართველოს რაგბის კავშირისგან, რომ დაეტოვებინა დავით კაჭარავას გამგეობის თავმჯდომარეობის პოსტი, თუმცა რამდენიმე დღის შემდეგ, რამდენიმე წუთის წინ რაგბის კავშირმა უპასუხა ამ მოქალაქეებს, რომელსაც პოლიტიკური ღირს წესრიგის მქონე ადამიანები დაარქვა და ასე გასცა პასუხი რაგბის კავშირმა მოქალაქეების მოთხოვნას, რომლებიც ითხოვდნენ დავით კაჭარავას მხრიდან თანამდებობის დატოვებას. მადლობა გუგა. გუგა მაისურაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. თბილისის საქალაქო სასამართლო მარტის აქციის მონაწილეების საქმეზე უნდა იმსჯელოს. შეუფარდებს თუ არა სასამართლო 2000 ლარიან გირაოს ახალგაზრდებს, გადაწყვეტილებას მოსამართლემ დღეს სამ სტუდენტზე უნდა მიიღოს. აქციის მონაწილეებს სამართლო დამცველებისადმი დაუმორჩილებლობას და წვრილმან ხულიგნობას ედავებიან. ირაკლი ბახტაძე ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. დაიწყო თუ არა უკვე ირაკლი პროცესი?
თბილისის საქალაქო სასამართლოში რამდენიმე წუთში დაიწყება იმ ადამიანების საქმის განხილვა, რომელსაც საგამოძიებო უწყება წვრილმა ხულიგნობასა და პოლიციელისთვის დაუმორჩილებლობას ედავება. ამ წუთებში საქალაქო სასამართლოში 4 პირი ელოდება საქალაქო სასამართლოს მოსამართლის გადაწყვეტილებას, მათ შორის ერთ-ერთი არის 16 წლის მოზარდი, რომლის უფლებადამცველიც ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ 16 წლის მოზარდის დაკავება მოხდა ძალის გამოყენებით და სამართალდამცველებმა მას სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. როგორც გითხარით, 4 ადამიანია ამ წუთებში საქალაქო სასამართლოში, რომელიც მისი საქმის განხილვას ელოდება, მათ შორის 3 პირი არის აფხაზეთიდან დევნილი მოქალაქეები, რომლებმაც საკუთარ თავზე გამოსცადეს რუსული აგრესია. რამდენიმე წუთში დაიწყება საქალაქო სასამართლოს ხდომათა დარბაზში პროცესი და ბუნებრივია ამის შემდგომ გახდება ცნობილი, თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს მოსამართლე, გაუშვებს თუ არა მათ პატიმრობაში ან შეუფარდებს თუ არა 2000 ლარიან ჯარიმას მოქალაქეებს. Სახლში მიმავალი სტუდენტები დააკავა პოლიციამ და მიაყენეს შეურაცხყოფა თვითონ პოლიციელებმა ამ ბავშვებს. თქვენ გადაწვით და დაარბიეთ მთელი რუსთაველიო, ბრალდებები წაუყენეს, ამ დროს არანაირი მტკიცებულება მათ არ გააჩნიათ. პარტიული სტუდენტები ესენი არ არიან, სუფთა წარსულით, აფხაზეთიდან დევნილები არიან, იცავდნენ თავიანთ მომავალს, თავიანთ ქვეყანას, იდგნენ აქციაზე და უბრალოდ იმისთვის, რომ დააშინონ ეს სტუდენტები და შენგომ აქციაზე გამსვლის სურვილი აღარავის არ გაუჩნდეს შიშიდან გამომდინარე, ამიტომაც ხორცელდება ნათმიოდ სამართალ წარმოება. თუმცა 16 წლის არასუწონის ინტერესებს, რომელიც საპროტესტო აქციაზე, მშვიდობიან საპროტესტო აქციაზე პოლიციის თანამშრომლებმა დააკავეს, თუმცა დაკავებას წინ უძღოდა ფიზიკურ და სიტყვიერი შეურაცხყოფა ბავშვის მიმართ, ამის თაობაზე გამოძიება მიმდინარეობს სპეციალურ საგამოძიებო სამსახურში. ბავშვის დაკავება მოხდა სრულიად უკანონოდ და მას დღეს ედავება შინაგან საქმეთა სამინისტრო ადმინისტრაციული სამართალ დარღვევის წვრილმანი ხულიგნობის და პოლიციისადმი დაუმორჩილებლობის ჩადენას, რასაც ბუნებრივია არ ვეთანხმებით, იმიტომ რომ ბავშვი პოლიციის მხრიდან გახდა ძალადობის და დამამცირებელი მოპყრობის მსხვერპლი. ახალგაზრდები, რომლებიც რამდენიმე დღის წინ ქვეყნის მთავარ გამზირზე რუსულ კანონ პროექტს აპროტესტებდნენ, ნაწილი ამ წუთებში ელოდება საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას, ნაწილი კი ზუსტად 2 საათში შეხვდება სახალხო დამცველს, რომელსაც დაწვრილებით მოუყვებიან თუ რა ხდებოდა ქვეყნის მთავარ გამზირზე მაშინ, როდესაც ახალგაზრდებს სამართალდამცველები ძალის გამოყენებით აკავებდნენ. მადლობა ირაკლი, ეს ირაკლი ბახტაძე იყო. რუსული კანონის გასაპროტესტებლად ქუჩაში გასულ ახალგაზრდებს დღეს სახალხო დამცველი შეხვდება. ეს არის ლევან იოსელიანის პირველი შეხვედრა სტუდენტებთან. დიალოგის ინიციატორი ახალგაზრდები არიან. მათ სურთ ომბუდსმენს მიაწოდონ ინფორმაცია სპეცრაზმის ძალადობრივ ქმედებებზე, მათზე განხორციელებული ფსიქოლოგიური ზეწოლის და სამართლებრივი დევნის შესახებ. ახალგაზრდები სახალხო დამცველს გააცნობენ საკუთარ პოზიციას ქვეყნის ევროინტეგრაციასთან დაკავშირებითაც. აუცილებლად შეხვდებით ლევან იოსელიანს და ეს იქნება მისთვის შეიძლება ითქვას ტესტი ამ თაობამ, რომელიც წარმომადგენლებიც ვიქნებით დღეს იოსელიანთან შეხვედრაზე. გადაარჩინა საქართველოს ევროპული მომავალი. ვფიქრობ, ლევან იოსელიანმა აუცილებლად უნდა დაიცვას ჩვენი უფლებები, მით უმეტეს იმ რეპრესიების მოცემულობაში, რასაც ქართული ოსნება გვანყოფებს აქციების მერე. ყველა მეთოდს იყენებენ იმისთვის, რომ დააკნინოს სტუდენტური პროტესტი, ვინაიდან ამ ქვეყანაში გასაპროტესტებული კიდევ ბევრია. გვინდა სახალხო დამცველს მივაწოდოთ ინფორმაცია თუ როგორი ცილისწამებული ორგანიზებული კამპანია მიმდინარეობდა ახალგაზრდების და სტუდენტების წინააღმდეგ, და სწორედ ამიტომ ჩვენი მთავარი მიზანია, რომ ჩავაყენოთ ლევან იოსელიანის საქმის ყურში და მან გააკეთოს შესაბამისი ობიექტური განცხადება და შეაფასოს ის მოცემა, რომელსაც ახალგაზრდებს აშანტაჟებენ, აშინებენ და ცნობენ მათი რაღაცა გამარჯვება, რომელიც მოიპოვეს 7 რაივლის და აკომპენსირო იმით და აკრა რაღაც მიამიღებს. როდის ჩამოვლენ პოლონელი ექიმები მესამე პრეზიდენტის სამკურნალოდ, თარიღი ჯერ ისევ უცნობია. ოფიციალური ვარშავა მზად არის ნებისმიერ დროს გამოაგზავნოს ექიმთა ჯგუფი მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობის შესასწავლად. იუსტიციის სამინისტრო კი აყენებს პირობებს. რატი ბრეგაძის უწყება ამბობს, რომ პენიტენციური სამსახური არ იქნება წინააღმდეგი პოლონელმა ექიმმა უმკურნალო სააკაშვილს, თუმცა მედიკოსებმა საქართველოს კანონმდებლობით განსაზღვრული კრიტერიუმები უნდა დააკმაყოფილონ. მესამე პრეზიდენტის დედა გიული ალასანია დარწმუნებულია, რომ ხელისუფლება პროცესს შეგნებულად აჭიანურებს. ორი კვირა ეს ვიცი, რომ მე მაქვს მოლოდინი, რომ უნდა ჩამოსულიყო, მაგრამ ფაქტია, რომ არ ჩანა. ამიტომ არ ვიცი. ნახოთ. თქვენ კომუნიკაცია თუ გაქვთ ამ ექიმებთან? არა, არავითარი. არ ვიცი ვინ არიან. რომ მივდივარ ადამიანს, სულ წევს მუდმივად,
და რა ვიცი, უჭირს მოძრაობები, უჭირს ყველაფერი ფაქტიურად ადამიანს და ისიც მახსოვს როგორი შემოვიდა ამ ვივამეთში. ჩვენ გვყავდა აქ ძალიან ავტორიტეტული ხალხი, ჩამოყვანილი და ზოგიერთი აქაური ძალიან ცნობილი სახელები. Და ყველას ერთსულოვანი აზრით არის მძიმე ავადმყოფი. 47 დიაგნოზი აქვს დასმული. აქედან 3 არის უმძიმესი. გასაჩივრებთ, გამოსაჩივრებთ. მე ფიქრობ, აი ამ კვირაში უკვდა. ნაციონალური მოძრაობა 9 აპრილის აქციისთვის ემზადება. პარტიის თავმჯდომარე დღეს მხარდამჭერებს შეხვდა ლევან ხაბეიშვილმა თანამოაზრეებთან. ისაუბრა დაანონსებულ აქციაზე, რომელიც პარლამენტთან 5 საათზეა დაგეგმილი. ხაბეიშვილმა შეაჯამა პარლამენტში რუსული კანონის ჩაგდება, ისაუბრა ქართული ოცნების მიერ დარბეული აქციის შესახებ და სტრასბურგში მიხეილ სააკაშვილის საქმეზე გამართულ სხდომაზე. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე მომხრეებს გააცნო სამომავლო გეგმა, რომელიც ახალგაზრდულ ორგანიზაციას ეხება. Вот сошёлба, кითხვა პასუხის რეჟიმში ჩატარებული იყო ეს და ძალიან დიდი მნიშვნელობის აქვს ჩვენ მოხალაქეებისთვის დაგეგმილ აქციასთან დაკავშირებით. მრავალი კითხვა და მრავალი კითხვაზე პასუხის გაეცა. ასეთი მიდგომით პარტია თავის სიტყვას იტყვის და საქმესაც გააკეთებს. საუბარი იყო რუსული კანონის ჩაგდებაზე, იყო საუბარი თუ რამდენად მნიშვნელოვანია 9 აპრილის აქცია. ასევე შეხვედრას ესწრებოდნენ Facebook-ით დარეგისტრირებული და პარტიაში გაწევრიანებული ადამიანები. უახლოეს დღეებში დედაქალაქიდან დაწყებული გაგრძელებული რეგიონებით ჩვენ შევხვდებით მოსახლეობას, ჩვენ მთელი საქართველოდან ვაპირებთ, რომ 9 აპრილს სრულიად საქართველო შეიკრიბოს და თქვას არა რუსულ მთავრობას და ჩვენ გვინდა ვიყოთ ევროკავშირის ცივილიზებული სამყაროს ოჯახის წევრები. ქართველების სუვერენული უფლებაა გადაწყვეტონ საკუთარი ქვეყნის მომავალი გარე ჩარევის გარეშე. ეს არის ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრის გზავნელი ჯეიმს კლევერლი. საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას მხარდაჭერას უცხადებს და მოუწოდებს რუსეთში ასრულოს ვალდებულებები 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შესახებ. ბრიტანელი დიპლომატი დილიდან მართავს შეხვედრებს თბილისში, ცოტა ხნის წინ შეხვდა პრემიერ ღარიბაშვილს, სადაც საქართველოსა და გაერთიანებული სამეფოს შორის სტრატეგიულ ურთიერთობებზე ისაუბრეს. ჯეიმს კლევერლი შეხვდა ასევე ქართულ კოლეგას და ყოფილ სახალხო დამცველს და სამოქალაქო სექტორსაც. სამი ოპოზიციური პარტია სტრასბურგის შემდეგ შეხვედრებს უკვე ბრიუსელში განაგრძობს. სტრატეგია აღმაშენებლის დროასა და გირჩი მეტი თავისუფლების ლიდერები შარლ მიშელის ოფისთან, ევროკავშირის საგარეო ჯგუფთან და 12 რეკომენდაციაზე მომუშავე ჯგუფებს შეხვდებიან. ოპოზიციონერი პოლიტიკოსების თქმით, შეხვედრის მთავარი თემა საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესი და ქვეყანაში ბოლო დროს მიმდინარე პროცესებია. ჩვენი მთავარი მიზანი ამ შეხვედრებზე არის საქართველოს მიიღოს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი და იყოს სიცხადე რეფორმების თვალსაჩინო, რომ აი ეს თაღლითობა მოტყუებები, რაც ახასიათებს საქართველოსნებას, არ გაუვიდეს. ჩვენ ხო ხედავთ, როცა კაფიოა რა არის გასაკეთებელი, მათაც ხალხის ძალისხმევიდან გამომდინარე უწევთ ამის გაკეთება. აი ამ მექანიზმის მოქოქვას ვთხოვთ იმისთვის, რომ საქართველოს მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ჩვენ ნახეთ ამ უკანასკნელი დღეების განმავლობაში რა არის გამარჯვების ფორმულა, როგორ შეიძლება დავახევნოთ უკან ივანიშვილის სისტემას და გვინდა ვნახოთ აქ რა გაწყობები არის, რას ფიქრობენ და როგორ შეიძლება რაღაცნაირად ერთმანეთთან კოორდინირდეთ, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ამ გამარჯვების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი ალბათ იყო ცალსახა და არაორაზროვანი გზავნილები, რომელიც მოდიოდა აქედან. გვექნება საუბარი იმ პრობლემებზე, რაც ამ დღეების განმავლობაში გამოიკვეთა, აქტივისტების დევნა, კანონ დარღვევა, ძალის გადამეტება და შემდეგ, მაგრამ რაც მთავარია, ასევე შემდგომ ნაბიჯებზე თუ როგორ უნდა უზრუნველყოთ, რომ ერთის მხრივ შევზღუდოთ ქართული ოცნება და მეორის მხრივ მოვიპოვოთ კანდიდატის სტატუსი. აქ არის ძალიან კონკრეტული ამოცანები და ჩვენ პარტნიორებთან გვექნება საუბარი კონკრეტულ გეგმაზე. ელოს საპარლამენტო გუნდი საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებს პარლამენტში საქმიანობას დაუბრუნდეს და იმუშაოს 12 რეკომენდაციის შესრულებაზე. სალომე სამადაშვილის და ანა ნაცვლიშვილის თქმით, ქართული ოცნება ცრუობს, როცა ამბობს, რომ ევროკავშირი საქართველოში დესტაბილიზაციას ცდილობს. ლელოს განცხადებით, ოცნება პროპაგანდით და ტყუილებით ცდილობს ქართული ხალხის შეცდომაში შეყვანას. ევროკავშირის მოლოდინი საქართველოს ხელისუფლებისგან არის სასამართლო კლანის დაშლა და სასამართლო რეფორმა,
არის საარჩევნო რეფორმა, არის ანტიკორუფციული რეფორმა. ამ ფონზე გამოდის მართველი გუნდის წარმომადგენელი კახი კალაძე და ფიქრობს, რომ შანტაჟის ენით დაიწყონ საუბარი ევროკავშირთან. დიდი ხანია ტირაჟირებს ქართული ოცნება, რომ თითქოს მათ ვიღაცა თხოვს მეორე ფრონტის გახსნას. მინდა ხაზგასმით თქვა, რომ ეს არის ურცხვი პროპაგანდა. თუ ხელისუფლება გააგრძელებს ერთის მხრივ ანტიდასავლურ და ამავე დროს საქართველოს კონსტიტუციის საწინააღმდეგო მოქმედებებს და განცხადებებს და არაფერს გააკეთებს რეალურად სასამართლო რეფორმის დეოლიგარქიზაციის ანტიკორუფციის მიმართულებით, ხელისუფლება მიზან მიმართულად გაწირავს საქართველოს მოქალაქეებს, რომ შედეგი იყოს ძალიან მძიმე. მათ ძალიან კარგად ესმით, რომ ამ დროის მდგომარეობით შესრულება დგას ძალიან სერიოზული დარტყმის ქვეშ. ამ პარლამენტს განხილვაც კი არ დაუწყია არც ერთ კომიტეტზე კანონპროექტისა, რომელიც პირდაპირ მიემართება 12 პუნქტიდან ერთ-ერთი საკვანძო რეკომენდაციის შესრულებას. 20 ივნის ძალის გამოყენება იყო ლეგიტიმური, 7-8 მარტის პროტესტი კი იყო მშვიდობიანი. ეს არის ნაწყვეტი გიორგი გახარიას ინტერვიუდან, რომელიც მან დოიჩე ველეს მისცა. 20 ივნის სისხლიანი მოვლენების მთავარი შემსრულებელი გერმანულ მედიასთან აკრიტიკებს პოლიციას და მისი ყოფილი უწყების ამჟამინდელ ქმედებებს და ამტკიცებს, რომ ეს ორი პროტესტი ერთმანეთისაგან განსხვავდება. Huge difference. უდიდესი განსხვავება ამ ორ პროტესტ შორის. დღეს ეს პროტესტი მშვიდობიანი იყო. 20 ივნის მომიტინგეები თავს ესხმოდნენ პარლამენტს, ცდილობდნენ პარლამენტის შენობაში შესვლას და ეს იყო უბრალოდ დარღვევა. ისინი თავს ესხმოდნენ პოლიციასა და სხვათაშორის პოლიცია ამას მოთმინებით იტანდა 3-4 საათის განმავლობაში. მაგრამ როცა ამ ორ მიტინგზე ვსაუბრობთ, უბრალოდ ვერ შევადარებთ ერთმანეთს. სრულიად სხვადასხვა ამბავია. ამიტომ არის რომ გამოძიება 20 ივნისთან დაკავშირებით დაადგინა, რომ იყო ინდივიდუალური ფაქტები, მაგრამ საერთო ჯამში პოლიციის მხრიდან ძალის გამოყენება იყო ლეგიტიმური და არ იყო ამასთან დაკავშირებით კითხვები. როცა ამ ორ პროტესტს ვადარებთ, მთავარია რომ ისინი სრულიად განსხვავდებიან ერთმანეთისაგან. ეს არის მიზეზი, რის გამოც ვაკრიტიკებთ პოლიციასა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ამჟამინდელ ქმედებებს, როგორც ისინი მოიქცნენ ამ სიტუაციაში. აქცია ქობულეთში, გელაურის დასახლებაში, მოსახლეობა მდინარე კინტრეშიდან ქვა ღორღის ამოღების სამუშაოებს აპროტესტებს. აცხადებენ, რომ კომპანია ინერტულ მასალებს დარღვევით მოიპოვებს, რითაც მოსახლეობას საფრთხე ემუქრება. ადგილობრივებმა რამდენჯერმე მიმართეს ხელისუფლებას, თუმცა რეაგირება მას არ მოყოლია. აქციას აშუქებს თეა ვაშალომიძე და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. გისმენთ, თეა. დიახკეთი, ჩვენ ახლა ქობულეთის მუნიციპალიტეტის გელაურის დასახლებაში ვიმყოფებით. აქ დაახლოებით 800 კომბლი ცხოვრობს. ისინი დილიდან მართავენ საპროტესტო აქციას და აპროტესტებენ მდინარე კინტრიშიდან ინერტული მასალების ამოღების პროცესს. აცხადებენ, რომ მას შემდეგ, რაც კომპანია სონი ინერტული მასალების ამოღება დაიწყო, ხეობა სერიოზული ზიანი მიადგა. აქ ჯერ კიდევ გასულ საუკუნეში ინგლისელების მიერ იყო აშენებული გზა, იგი დაახლოებით 10 მეტრი სიფართის იყო. მას შემდეგ, რაც კომპანია ინერტული მასალების ამოღება დაიწყო, ეს გზა მდინარემ წაიღო და ამ გზის გავლა ყოველდღიურად უწევს ხანდაზმულებს და არასრულწონებს და ეს გზა უკვე საფრთხის შემცველია. გეტყვით, რომ კომპანია სონიმ დაიწყო აქ ინერტული მასალების ამოღება. აქედან ამოღებული ქვაღორღი მიაქვს მდინარე აჭყვის თავში და იქ კეთდება ნაპირ სამაგრის სამუშაოები. საპროტესტო აქციის მონაწილეებთან დღეს იყო გარემო დაცვის ინსპექციის წარმომადგენლები, მოსულები, თუმცა მათ სატელევიზიო კომენტარი არ გააკეთეს. ადგილობრივებს კი პირად საუბრებში უთხრეს, რომ კომპანია კანონის დაცვით აწარმოებს სამუშაოებს. ასევე დღეს საპროტესტო აქციის მონაწილეებთან მოსული იყო ქობულეთის მერი ლევან ზოიძე. იგი გაესაუბრა ადგილობრივებს და განუცხადა, რომ ეს პრობლემა ამ პრობლემას განიხილავს მომავალ კვირას, ორშაბათს ან სამშაბათს, ماشي, როდესაც ქობულეთში სპეციალისტები ჩამოვლენ. ჩამოწესდებ. მომიცხრათ, არ შეგიძლიათ? კანონი არ არის. ჩამოწესდებ. მასე თუ და კანონი. როგორ? ჩამოწესდებ და მიმატეს პრეს. იმდენი ბალასტი გაიტანეს, რომ დაზიანდა ჯებირები აგერ ამ ადგილას. რის შეტევა საფრთხე გამოიწვია რა? გადაიხარა ბევრი ჯებირები და ჩაიყარა ქვები. დიდდება წყალი, ორჯერ თუ სამჯერ გადმოვიდა უკვე წყალმა. ერთი წელია მაგას მიაქვენ და ვერ გააკეთებ 500 მეტრიანი ბალასტი 9 მეტრო სიმაღლით. ის სიფართით და 2 მეტრო სიმაღლით. დეიჯერ ერთ სათებს 500 ლარიას მოგაწამებენ ზურგზე,
მიაქვენ ყველაფერი არა ეს კანონი აკეთებს ამას ყველაფერ საკუთრივ ჩვენი ლამაზი მთავრობა ხრეში რომ მეიღენ უაზროთ აკა და იამები გახადეს და იგი და რო გაწვინდა ამ წყალმა წამოიღო და ეს სანაპირო ჩაშალა იქ ვერ გეარდ ფეხით ახლა ერთი გაწვინება და წაგვიღებს ყველგან აქ ბავშვები კი ხმე დაიხჭო ამ ზაფხულში ჩავარდნენ წყალში გუშინ ამოთხარეს ზაქანი არის 5 მეტრო ამოთხრილი სიღმე აქ ვაღანე კი არა მეც დაიხჭო ვიშით პატრონი არ ყოს არავინ ხრეში მიადგენ იღებენ იმ ხრეში და ყიდიან ჩვენგან მე რა ვიცი ახლა ვიციათ 36 პატრონი ყავს ამას საქანე და რომელმა აჭარა მიცის და საქართველოს რას გეუბნება დღეს ხვალე ვარი გვითხრეს ხრეს არ იღებენ და ღამის ამ საათზე მოდისო უმბროსი გეუბნება ღამე იპარავენ ამ ხრეს და ჩვენ ახანე ხარაული ხომ არ ვართ ყველა მარტო ჭამე ვერ გააძღენ გეგე ვერ გა ბოლოს დევიღალე და ამდენ ყურებაში ამდენ ხმას არ ვიღებ ერთხელ ხარ გაჩერდი ორჯერ სამჯერ ოთხი დევიღალე აი 4 შვილი მყავს 4 შვილი ხო უნდა გეარ სხვასაც ყავს შვილიშვილები ყავს ხალხი ცხოვრობს აქან აჩერდეს ყველავე ტექნიკა და გაგვიკეთენ აგი დამბა აუცილებლად უნდა დროულად უნდა გაკეთო არ გავჩერდებით ეს პრობლემა ეს არის რომ 7-8 მეტრო აწაღებულია მიწა რომელიც ახლა ამოსულა უკვე ახეთ ეს შეიძლება ესე დღეს არ მოხდეს არც ხვა მაგრამ ზეგ შეიძლება გადმოვიდეს გადმოვიდენ და გვითხა რატო მიაქვთ რისთვის მიაქვთ ხო ანუ რო აკეთებენ უნდა გააკეთონ კი არ უნდა დაშალონ ისეთი მთავრობა მოდის და ისეთი ქვეყანა რომ რა ვიცი მე ყველაფრის გვეშინია და ხალხმა თუ ხმა არ ამოვიღეთ ხო და გავჩერდეთ ხო ვсё ყველაფერი დაგვენგრება თავზე ტერიტორია იტბორებოდა და ამიტომ მუშაობთ ჩვენ რო ტერიტორია არ დაიტბოროს შესაბამისად მოსახლეობამ და დამატებით რა საკითხის დააყენეს დამბის საკითხი და ასე შემდეგ შესაბამის სპეციალისტები ჩამოვლენ ამ ხალხთან ერთად ჩვენს მოსახლეობასთან ერთად გავივლით ამ საკითხს და მივიღებთ შესაბამის გადაწყვეტილებას. ადგილობრივებმა დღეს კომპანიის კუთვნილ მძიმე ტექნიკას მუშაობის გაგრძელების საშუალება არ მისცეს. იმ შემთხვევაში თუ კი მათი პრობლემები მომავალ კვირას არ გადაწყდება, ადგილობრივები ფართო მასშტაბიან აქციებს აანონსებენ. მადლობა თეა, ეს თეა ვაშალომიძე იყო. ოზურგეთის მერიის მიერ ზვიად გამსახურდია სახელობის მოედნის მოწყობას და ინფრასტრუქტურულ პროექტებს საზოგადოების გამოხმაურება მოყვა. ერთ-ერთმა ადგილობრივმა პროექტს ფეისბუქის საკუთარ გვერდზე ძველი გურული სახელწოდება კუბო ქოთანა უწოდა. მთავარმა დღეს მიმდინარე სამუშაოები დაათვალიერა და იქ მყოფ ადგილობრივებსაც და სამუშაოებში მონაწილეებსაც გაესაუბრა. ჩემი აზრით ეს არის ქალაქის მერის პერფორმანსი. თქვენი კუბო დავკი. რატო არ მოგწონთ? რასგან კუბოებს გავს. ანუ რატო არ მოგწონთ? არ მომწონთ, არავის არ მომწონთ, მთელი ბათუმი შაყიროს. და ოზურგეთში რას ამბობენ? არავის არ მომწონთ, ბატონო და რავიში ღმერთმა ხელი მოგიმართოს. აქ სვენია მაგისა. აი ამ მოსაწონი, აი აგაგეთებული და აი აგაგეთებული იყო ხან ძამი აი და მოშალეს. დაანგრიეს და დააიგინეს. კარა არის აი თუ მოსაწონია და ღმერთმა მაგის უარი. გუშინდელი მას ტელეფონში ქიეწერა შვილი რაღაც. მოცემამ კუბოები დაიჭრა თეატრში კუბოები. ოზურგეთის მერი ამ დაგვიდგა პარკში ეგრეთ წოდებული კუბოები, მას შედეს ეს ყოველ დილით მიწებს აქ გამოვიარო და იმის მაგივრად რომ სასიამოვნო გარემო იყოს პირიქით განწყობას მიგუჭებს და ვთვლი რომ ეს ოზურგეთის ცენტრში გამოჭიმული დიდი სიხშირეა. ამაზე უფრო მეტი გაუგებრობა რაც არ ხდება დათო გუშინ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერის განცხადება რომელმაც ქალაქის იმ მოსახლეობის იმ ნაწილს რომელსაც ეს არ მოწონს საკუთარი ქალაქის მოძულეობაში დადო ბრალი რა. თქვენ ამ ჩანაფიქს ვერ მიუხვდით ჯობადო. ეს იქნება ერთ-ერთი დიდი ღირსშესანიშნაობა გურიაში. ამის თანახმად სოფლიოს ყველა კუთხიდან ჩამო. რატო? იმიტომ რომ ასეთი რა არწმუნებულია. ყო არცეთ კონტინენტზე ასეთ ქალაქში არ იქნება. ეს არის ორიგინალური წინვალე მოფიქრებული ინსტალაცია ჯობადო. ასეთ იყო ახალი ამბები. ამ დროისთვის თავარი პირდაპირ ეთერში 6 საათზე დაბრუნდება დროებით.